მშობლების თანხმობა არასაკმარისი იქნება. მათ საკუთარ სურვილებში მოსამართლის დარწმუნება და ნებართვის მიღებაც მოუწევთ. მხოლოდ ამის შემდეგ შეიძლება გაგრძელდეს პროცედურა ქორწინების სახლში. ნანუკა ქაჯაია არკვევდა შეცვლის თუ არა კანონის გამკაცრება ბოლო პერიოდის არც თუ ისე სახარბიელო სტატისტიკას. ადრეული ქორწინებას უშლის ხელს ადამიანის წესიერ ცხოვრებას, განათლებას, სიცოცხლეს. სამირა ბაირამოვა 16 წლის ასაკში გარიგებით გაათხოვეს. იძულებით შექმნილი ოჯახი მალევე დაინგრა. ახლა 26 წლის არის და არასრულწლოვნების უფლებებს იცავს. ამბობს, რომ ბოლო დროს თინეიჯერი გოგონები საკუთარი ნებით ხოვდებიან, რასაც განათლების ნაკლებობას უკავშირებს. იქ სკოლა არის და სხვაფერი არ არის. მართო ეს არის გასართობი ადგილი, არის ქორწილი. ეს ბავშვები ქორწილში რომ მიდიან, რომ ხედავთ რომ თეთრი ქავა, ოქრო, ყველაფერი და ფიქრობენ ხომ გარკია მეც მინდა. მაგრამ ეს სამწუხაროდ ეს ძალიან ცუდი ტენდენცია არის. არასრულწლოვნების იძულებით გათხოვების ფაქტები ბოლო დროს განსაკუთრებით გაიზარდა. სწორედ ამ ტენდენციაზე საპასუხოდ ომბუდსმენმა პარლამენტს საკანონმდებლო წინადადებით მიმართა. ფიქრობთ, რომ ასეთ ქორწინებებზე თანხმობის გაცემა უნდა შეეძლოს მხოლოდ სასამართლოს და მშობლის თანხმობის წესი უნდა იქნას ამოღებული მოქმედი კანონმდებლობით. საკანონმდებლო წინადადება უკვე საკანონმდებლო ინიციატივად გარდაიქმნა. ვახტანგ ხმალაძე ცვლილებების მომხრეა, თუმცა მიიჩნევს, რომ პრობლემას მხოლოდ კანონი ვერ გადაჭრის და აუცილებელია საგანმანათლებლო აგიტაცია. არასრულწლოვანს თუ სურს ქორწინებაში შესვლა, მან უნდა მიმართოს სასამართლოს ამის ნებართვის თხოვნით და კანონითვე უნდა განისაზღვროს, თუ რა შემთხვევებში შეიძლება მოსამართლემ მისცეს ამის ნებართვა. ადრეულ ქორწინებას ეწინააღმდეგებიან არასამთავრობოებიც. ანა არგანაშვილი უკვე წლებია ამ პრობლემაზე მუშაობს. მისი თქმით, მსგავსი ფაქტები ქვეყნის ყველა რეგიონში ფიქსირდება. საერთაშორისო ორგანიზაციების აზრით საერთოდ დაუშვებელია 18 წლამდე ქორწინება და მხოლოდ უკიდურესი აუცილებლობის შემთხვევაში შეიძლება იყოს დაშვებული. ჩვენ პრინციპში ნაბიჯ-ნაბიჯ უახლოვდებით საერთაშორისო სტანდარტს. ნაადრევი ქორწინების მაღალი სიხშირით გამორჩეულია ქვემო ქართლი, კახეთი, სამცხე-ჯავახეთი, მაღალმთიანი აჭარა. განსაკუთრებით ხშირია ფაქტები ეთნიკური უმცირესობით დასახლებულ რაიონებში. სწორედ ასეთ შემთხვევებზე მუშაობს ზაურ ხალილოვი. ამბობს, რომ ამ სიახლეს აზერბაიჯანელები მიესალმებიან. განათლება პირველ რიგში, სოციალური რგოლები არის ერთ-ერთი ფორმა პროტესტის, რომ ვთქვათ, ეს ახალგაზრდების ინიციატივა იყო, რომ ქორწილში არ მიდიან, იმ ქორწილში სადაც არასრულწლოვანები არიან, მეფე და პატარძალი. სახალხო დამცველის წინადადება იურიდიულმა კომიტეტმა უკვე მოისმინა. საკანონმდებლო ინიციატივას კი მალე პარლამენტი განიხილავს. უკვე რამდენიმე თვეა მოძრავი ბიზნესი, რომლის ფუნქციონირებას არსებულმა კანონმდებლობამ პრობლემა შეუქმნა, მუშაობას ვერ ახერხებს. საქმე ეხება სტრაფიკების მოძრავი